და მათი მსხვერპლის ისა და დგამენ 2003-2008 წლის რეჟიმის 2008 წლის და აი მაშინ ეს ქმნის ნიადაგს 21 საუკუნეში ციხის ამბები, პოლიტიკური რეპრესია იყო იმისათვის რომ 26 დაიდგას მერე მაისი, 7 ნოემბერი. როგორ არ გსვენიათ თქვენ? რას აკეთებთ? წაერთო. კარგი, გასაწნარდით. ერთი წამით, ერთი წამით, ეკა. ერთ კითხვა მინდა. არა, გაჩერდით, ძალიან გთხოვთ. თქვენ არ გტკივათ აფხაზეთი, თქვენ არ გტკივათ სამაჩაბლო და თქვენ გტკივათ რაღაცა საბჭოთა კავშირის იმაზე მელაპარაკებთ. 26 მაისი არ გტკივათ თქვენ? 7 ნოემბერი არ გტკივათ? ციხის კადრები არ გტკივათ? დაწყნარდით. 26 ნოემბერი და 7 ნოემბერი. თქვენ რა გინდათ ეხლა სხვა თემაზე რატო უხვეშ? რა არის სხვა თემა? აბსოლუტურად სხვა თემაზე უხვეშ. თანამედროვეობა ეს. ძალიან თანამედროვე სახელმწიფო რა არის? ჯერ ის გაიაზრეთ წესიერად და მერე მეკამათეთ. თქვენმა პრეზიდენტმა გააკეთა ეს ნიკა, თუ შენ თანამედროვე სახელმწიფო რა არის იმას გაიაზრე არჩევნ. შენ რო გიყვარდეს სტალინი, ის იქნება სირცხვილი რა, შენ რო გიყვარდეს. დიახაც არ მიყვარს მე სტალინი. არ გიყვარსო და ჯანდაბაში სტალინი და მე მოვკალი სტალინი ჩემში და მოვკლავ თქვენშიც. როგორ შეგასხა მაგას განახებ ეხლა რო გავალთ გარეთ. ხო აი დამემუქრეთ კი ბატონო. კარგი.